ცედო ხა ბიჭო, მოდი გაკოცვაკა. ჯიგარო შენა როგორ ახარ ჰა ბიჭო? კარგა, როგორ ხარ შენ აკოლა? რავი, არა ვიშავ რა. თუ ჩამოხვედი არ უნდა მნახო კაცო ჰა? ბიჭო, პირველ შენ ხო არა გნახავდი, ეგრე ძალიანაც კი არ მიყვარდა. მამისმინე. რა ქენ შაეგუე შოთასა? ვისა? ოცია შოთასა კაცო. მაიცა ქალო, მაცადე. ვინ არის ოციანი შოთა? მარო, დედი რა ხდება? რა ხდება აქ? რაობა სამღნიშნავთ. ეგა ჩვენ ვიცით კაცებმა, შენ ნუ შეერევი გაიგე ეშინა. მე აბა შახელეთ ამას. როგორ გაილეშა? მე ჩაგვივარ და დღევანდელი ღამე და ეგ არის. აფსუს ძველი შამო. რა კაი ხინკალი და სასისკები იცოდნენ. ახლა ეყავა შამასხით ესეც მე ვარ? რუაგჯერეთ კაცის დათმამი? იდია ქალო ვიღაცა რა. ჩემ ცოლზე იძახს რომ მიყვარსო. რომელზე, იო? ეგე რომელზე და ლიზაზე ბოლოზე. ივე! ციო. კაცო, მესმის შენიც, კაცო, ძნელი არის, ძნელი. და მაიხედე, კუჭი რო დაუპატარაოთ. აბა ეხლა ბაკურა დიეტაზე ვერ დადგება და. რამდენი? რა სამომო? ერთი ხვაბი ბორში რამ შეაჭამა ვაიმე? გაუთიშე გოგო, გაუთიშე. ეხლა ამ დილა ადრიანად ამ ციოსა და მაგის მცელაღორებული ქმრის ამბებზე ინერვიულე. თითქოსა შენი სანერვიულო ცოტა გაუთიშე. ოჰო, ციო. კარგად იყავი აბა. რაო? აივე, რაც ამბობ ქალო? ვინ ვენერა ქალო, მარო ვარ, მარო. ო, კაი, კარგად იყავი. იმე, ამდენი ხანი სხვას ელაპარაკებოდა. ვინ ვერერა ეგონე? რა ვიცი, მე ალბათ ზაქრუას ცოლი. ჯო, გეუნე. არა ძმაო, აგრე თუ არ დავაფანჩურე მე რას უკეთებ იცა? როგორ თუ რა არის კაცო? გავგიჟდი კაცო. ეგეთი ხრინვა შეიძლება შენ შობელწაღლო შენა ამეხადა ტვინთავი კაცო. რაც ამო ბიჭო რა აი? ძირში ვიხრენამდე მაილაქსემ ხო არ ვიტყოდი რა. მე ეგეთი რამე არ გამიგია კაცო, თვალებდახელული ეგრე იხრინოს ადამიანმა რავი, არ ვიცი, პირველად გავიგე რა. კი არა ხრინავდა. სამსახურზე ოხრავდა დედა ენაცვალოს ამასა. ნერვიულობს ხო? ზოგიერთებს კი არ აღგამს. ეგრე არ არის დედა გენაცვალოს შენ. კარგი, თუ სამსახურზე ხრინამდი, ადე მაშინ ეგე ბიგენტაი გამოვართვი ტრაქტორი, წალამი უნდა გამოვზიდო ჩვენივე ნახიდანა და ერთი სამი გზა დაჭირდება და მე მეხმარე. მაიტა თავი დამანებე კაცო. მთელი ღამის უძინარი ვარ ვა. აიდე, მაგინსი არა ხარ ეხლა დავიგინო და შენ გვერდი მდგომ შაეწეროსა ვისაც ხრინამდა მეთქი. მე დედა გენაცვალო შენა შაებრუნე შვილო ძილი, შაებრუნე დედა გენაცვალო. არა უშავრა, არა უშავრა. მე და ის კაცი გამოვზიდავ თვითონა. აი, შეგიდი ამ კარაქიანი პურით ვერ გავიგე, ბაღაბაღში ვარ, მანამ კი შენ და მანიკა შედამანევინე კაცო. ეჰე, არ უნდა მაგას. რა არის, რას ოწუნებ? აგე თაფლი არის, ბავიდლა არის თუ კარაქიანი არის. მოგი რა კი კაცო, წავედი მე რა. სად წახვედი, ჯობ შიერი? ნუ გეშინიან, ექნება იქა სათავისოები მომარაგებული. შენ კიდევა ადექი შვილო, ადექი დაიბანე ხელპირი, მიდი. ო, ფაკი შაიბრუნეო კაცო. ეგა მაგის ჯიბრზე ვთქვი. ადექი, ადექი ეხლა. ხო. ადექი დაიბანე ხელპირი, მიდი. ბომბოლეიო, ბომბოლეიო, და ლა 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 ნარარირა ლა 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 ნარარირა. გაი ქალო გაწუდი და რაცადე ძილი კაცო დილით ადრე ვარ. რო მოდი კათენა კაცო, რამდენი ხანი ვიწექი კაცო? იმიტომ რომ სუწევ ხარ. ეგა ხო, მაგრამ რომელი საათია კაცო, დამაგვიანდება მაგიდე დავატირე. მაიცა კაცო, სადა გაგვიანდება? ჯერა ისაუზმე. სადა და სამსახურში კაცო, შამოში. მიხოსეთოსა მეტი უნდა. ჯერ ისედაც ჩემი გაგდება უნდა სამსახურიდან და თავისი გოგიტას მოყვანა უნდა იქაო. დაში, გოგიტა ჩაგანაცვლებს შენა ბიჭო. მე რა ვიცი კაცო. არ გახსოვს რა თქვა იმიკომა ჩვენზე? რა თქვა? დანათლებულები ხართო თქვენაო და აი გაბუეტი ჩაგანაცვლებს შენა. ო, მართალი კი უთქვამს ისე, ხო, რა ჩამანაცვლებს? ოჰოჰოჰო. აბა დაინახე როგორი კვებაზე გადავუყვანი ვარ ისე ამასა. ნუ, ისე ობა მიხდა კვება, ჰა, რა სიტყვის შენა? მოგიხდა ხო და რავი აბა ბალღი თუ არა იგრე ხო მაინც შაგრჩება რა. ხო ვარ შირაკზე გამოქცეული მგელივით აი ესე. ხარ მაშ. ო დავლება მასა და წავალ მერე მაგიდე დაცვატირე. გადაიღე კაცო გადაიღე. ო ჯიგარი ხარ ჯიგარი. ალო დიფერ მე ვარ. ხო ჩამოვედი. ხო, ჩამოვედი და დაგირეკე ეხლა. მაგრამ ექნა, დასალევად დარეკვა შენთან არ შეიძლება, გიჟი ხარ და მამის მინდა საქმეზე გირეკა. ტრაილერი მინდა რა, რამე ძველი იაფად რო ვიქირაო, სანამ ჩემს აივიყიდი. იყო ძველი, ხო. რაც ამობიჯო უკუზაო, რა თმინდა, კაცო, ტაჭკა დაუბაძე და. მაიტა ნახე რამე, მაიტა გენაცვალე, რად გამაგებინე რა. კარგი. რაო ბიჭო, არაფერიაო ჯერაო. არ მიცმენდი რა სავლაპარაკობდი. უი მე რა გახდა? ერთი ტრაილერი ამისთვინა. ჰა? სად ვიშოვ ტრაილერი ეხლა, სად დავნახო რა? ბიჭო, ციცინო ექმა რო უთხრა, ტრაილერი იყავი, მაგას სადაც ცხვარი გადაიყავ. ეცოდინება. აბა ციცინო. იგე ჩემი კლასელის და. რა სამო, ქალო რა? რა? მაგი ქმარმა ციცინოთან შემასრულო საწოლში და ეხლა ტრაილერზე დაურეკო. მე დედა მოგიკვდეს შენა. როგორი ნატანჯი მყე ხარ? ვახ, სად ვიშოვო კაცო ტრაილერი რა? რა გავაკეთო ეხლა? იყავი ეხლა სახლში და ეგრე ზადნით მოგიყვანენ. ბიჭო, გადი სოფელში, ჩადი ქალაქში. ეგრე საქმის გაკეთება გაგონილა? გაგონილა. აი ეს რითვინ გამაუშვე აი უშნურო. იღე? კარგი გამახსენე დედა. მიდი კაცო დაურეკე მაგ 20-იან შოთასა. ეგ ხო ატეკაში მუშაობდა, ეცოდინება ვინმე და იქნება და იაფად დაქირავებინოი. ვინ შოთა, ქალო, ვინ შოთა, ვინ არის ეს შოთა, რა წაიჭამეთ ტვინი მართლა და მართლა რა. რა გააწყალე გოგოგული შოთა არა, ჯემალა. ჯემალა ვიღაა, ქალო, ვინ არის ჯემალა? უი მე არ მინდა შვილო, იგრევ თქვი ჯემალა. აიცათ. ხო, დიფერ, ხო. გამოჩნდა აბა სად არის სასტუმრო კავკასუსი. მამის მინდა ეგ ჯიქიაზე რო აუხვევ იქ არ არის როგორც აუხვევ. აჰა, კი ბატონო, ჩამოვალ აუცილებლად მაიტა შენ ნომერი გამაართვი და ჩამიგდე რა. კარგი. ეგე თუ არ გამოვა, წავედი მე. მიდი ქალო დაურეკე იმ 20-იან შოთასა რა იყო მაინც არ განებებ თავსა და გამოგადგეს მაინც რამეში. კარგი ხო, კარგი, მომეცი ხლა ეგ ტელეფონი მეიტა. შოთა ხარ? ჩიხირთმა თათარიახნი სუფხარჩო ჯანდაბას იყოს ესე ნილოთების თვინა. აი გოგრის კრემსუპი კიდე წესიერი ხალხის თვინა, ხო? ეს გავიარეთ. ხინკალი ჯანდაბას თქვენი თავი დავტოვებ ხინკალსაც. ოღონდ იცოდეთ მე არ მოვახვევ. მაყალზე შესაწვავი რაღაცეები გასაგებია. აი ერთი მცხრობელი თუ ვიშოვეთ მოგელ, ჰა? გამოვაცხოთ ხაჭაპურები? მოგელ. ხო. მცხრობელი თუ ვიშოვეთ ბიჭო, გამოვაცხოთ ხაჭაპურები, რა სიტყვი? რა ვიცი კაცო მე? რაც კიდე ის გავაკეთე. შენ ეშვი. მართალი ხარ, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. მოგელ. შენ გელაპარაკები ბიჭო? რა იყო? მცხრობელზე ფიქრობ. რა მცხრობელი გოგო? რატო მცხრობელი არის? რამე ისეთი დამატი აქვს გამიგე, რომ მომავალი ბავშვის შექმნისთვის რომ სასარგებლო იყოს, აბა? ეხლა მეტი საქმე არა მაქვს, კოლას პოტენციაზე და ნანულაი განაყოფიერებაზეც მე ვიფიქრო. გიჟი ხო არა ხარ შენ? რა შუაშია გოგო, კოლა და ნანული? ჩვენ არ გვინდა ბავშვი, ა? მე რა ბავშვი ბიჭო? რა ბავშვი გოგო და შესავით ლამაზი გაიგე და ჩემსავით თმა ხო ჭოჭა, ხო? ხო არ გაგიჟდი შენა, სადა გახუჭუჭა თმები ერთი? მქონდა ადრე. ბავშვობაში მქონდა ხო? მაგრამ მე ქარში მოვყევი, ქარში, ოტობაიაში. ხო და გამისწორდა სულ, აბა? როგორ გაახალისებს იცი ოჯახს ბავშვები? ჭიჭე გოგო, ჭიე, ჭიჭე, ჭიე, აბა, ხო? ოჯახსა ჯერ ფული გაახალისებს. აი ბალღზე მერე ვიფიქროთ, კაცო. გოგო, რა 18 წელს გოგოსავით მელაპარაკები შენ აქ? მე მითხარი, ა? სწრაფად გარბიზბიძია დრო, სწრაფად გამიგე? ბერდებით ზიას ვენაცვალე, ბერდებით, აბა? ვინ ბერდება, ბიჭო, ერთი შამამხედი, აბა? მე ბერდები. მე ბერდები, ბატონო. შენ კი ხარ 27 წლის გოგო, მაგრამ ბავშვი გვინდა ჩვენ, გამიგე? მე ახლა ჩემი გვარი, მანიების გვარი ხომ უნდა გავამრავლოთ, კაცო? კი ვართ ახლა სადღაც ერთი 15,000-მდე დარჩენილი, მაგრამ ხო უნდა გავმრავლდეთ ჩვენ? მიდი კაცო, ჯერ მცხოვრებელზე იფიქრე და მანიების გვარზე მერე ვილაპარაკოთ. არა, მზია, არა. მცხოვრებელზე კი არა და სამშობლოზე ვფიქრობ მე, სამშობლოზე, აბა? სამშობლოს ხო ჭირდება მეზარბაზნეები, ხო? ნეტა ერთი არ აკუნებდე რა. რა შუაში აქ, რა გაკუკუკუნი? ალო. ხო, დიფერეგე მოვედი. ხო, კავკას ჰოტელთანა ვარ. დაურეკი აბა ერთ სად არის კაცო? ხო. ხო, უნდა ვნახო კაცო ტრაილერი, აბა მარიფინა ვარ ჩამოსული. მიდი ჰა, მიდი გადაურეკე, მიდი. მიდი ხო, მე მანამდე შევალ, რა ვიცი, ის ხო ექნება სამზარეულო და შევჭამ რაღაცა. დარეკე და დამირეკე, მიდი. გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა. აბა მზარეულები გვესაჭიროება უნდა, ვის უნდა ველაპარაკო, აბა? დღეს ვერავის ვერ დაელაპარაკებით, უფროსობა არ არის. არ არის ან დღეს ახვალე? ხვალ დაურეკეთ და შევუთანხმდეთ. გამოგზავნით. აჰა, კარგი მაშინ, აბა წავალ ახლა მე და უთხარი კი რომ თედო იყოთ ხო, გამოცდილი მზარეულია თქო. კარგი, გადავწ. კარგად იყავით, გენაცვალე. კარგად. დღისით შენს ბაღში ვღიღინებ, ღამით ყვავილებს ვდარაჯობ, პირველად შენ გამიღიმე. რაო? ჩამოდი დროზე შამოში. ია მინდა შამოში. ვაიმე! ჩემი ტელეფონი წაიღო და თავისი აი ეგ დატოვა რა. მაიც აი იქიდან მივწერ. მეცე რაო? ესენი ნახე. ვაიმე, არ გაუჩაღებია ჭორაობა თავის დასთანა, ა? რა ვქნა ნუ? მე კი ვარ ვიცი ვითა, მაგრამ არ უსურდება ეს ქალი და რა ვქნა აბა? ეგა ბიჭო ისეთი სახით იყურება, ბერწი იქნება ნაღდათა. მე მაბრალებ უშვილობას, არა? შენ დამაცადე რა გიყო, ჰა? ნახეთ კაცო რა სიტყვებით ამლანწყავს, ჰა? აი მე, ერთი აი ესეც ავნახო, ჰა? რა არის აქ, ჰა? ვაიმე, ვინ არის ეს ტიტულა ქალი? რებს აკეთებს. ოი, თუ უკეთებს ეს კაცი. უი! მომიკვდეს თავი ეს გარყვნილი ესა ჰა? მე ვერ გადამირჩები კოლა. აი ესე სახალხოთა. უიმე აშუქი ჩააქრეთ კაც უანა რა ვიცი. სანტექნიკი უძახი შენო და ნახე კაცო რა დღეშია. ვაიმე აი ეს გარყვნილი ეს თუ არ მოვკლა ჰა? მოდი აქ. ვაიმე დაგასიკვდილებ. აქედან. და იგი ეგ აქეთ გადმოდგო? ნუ მასწავლი ახლა შენა. დედა, შოთაზე შლი კაცსა? შეღამეკლდი ახლა. ეხლა წესიერად დაიხვდი ადამიანს, ხო? სული გაუმწარე თოფის როლითა და ეხლა კიდე დიდ გულზე ხარ. ეხლა მე შენ ნუ მასწავლი როგორ უნდა დავხვდე. ეხლა შენსავით თავზე დავისვამ კაცსა. ჩვენა გენაცვალე ურთიერთ გაგება გვაქვს და ჰარმონია, მაშინ მე ხი დავაყარე მაგასა ჰარმონიულად. აბა როგორ ახართ გოგოებო? ეთე როგორ ამღიხარ შენ შემოგევლი? რა შესაქმე? მარო, მიდი ერთი გაწყალი მამიდანი, მამი. მამის მოგცე მე შენა. ეხლავე შოთაძეა, მამი. ვა. შვილო და სიყვარული ამაიღე თავიდანა. ჩემი ბიჭი ჩამოვიდა, ჩემი თედო. რა საბობ კაცო, თედო ჩამოვიდა კაცო. მახსოვს ეგ გოგია მოყავდა ხოლმე ატეკაში. კაი, საყვარელი ბალი იყო, არც დაუდეგარი, მაგრამ არა ჩერდებოდა კაცო, მაგრამ ლოყები კი გქონდა, კაი, საჭმელი და სულჭმელი დამდი ხოლმე, მაგრამ აღარ ვეხსომები. ხო და ეხლა იცოდე რომ, აი რომ არა, მარტო საქმეზე დაუწყე ლაპარაკი. რა საქმეზე თერ? რამე ოჯახური ბიზნესი წამოიწყეთ? მე რას მეუბნები და ეს კიდე რას ამბობს? თქვენ ხო ატეკაში მუშაობდით? დიახ. თედო კიდე ტრაილერზე მუშაობს. ეხლა ამ ეტაპზე თავისი არ ახავს, უნდა იქირავოს და აი მაგ სფეროში გაახსენდით დედაი. ხო. ძალიანაც კარგია თუ რომელიმე სფეროში გავახსენდი. მაგრამ ვიზამ კაცო. მივდგე, მოვდგები, დავტრიალდები. დატრიალდები თორე შენც ეხლა ბუღი არ დააყენო. აი მოვიდეს ჯერა რაღაცა მანქანის სანახავად წავიდა და ხო და იცოდე, რომავა ბალღია რა, ზედმეტი არაფერი არ გავიგო. აი ბალღი არ დამისტრესო აქა. ხო, მაგრამ მაინც და მაინც თავი თუ ვერ შევიკავე კაცო. აი მე მეცვე შევიკავებ თავსა და მეორეთა დაგცემ თოფსა. გაიგე? რა ზამობ ადამიანო, მარო, ეწყალი აღარ აქვს ჩვენის გენაცვალე. მაინც ერთ უფრო მაგარი მამიდანი უფრო თორე. რა გადამიყოლა კაცო ამ ქალის სიყვარულმა აღარ ჟამიძე. აი მე რას ამბობს კაცო ესა, ჰა? ხო არ მოსულა ბიჭი, რა უქრა ჯერ ცოტა ხანი მაიტმინე კაცო, აა. მე რაღაცა არ მომწონს კაცო. აბა ცოტა იქეთ კუთხეში მიდექი კოლა. უფრო სინათლეა და უფრო ლამაზიც გამოჩნდები. რა მნიშვნელობა აქვს? სადაც კიდე გააყენე ეს. აზრია რა მაგმანიც. შენ რა ბიჭო ვერ გავიგე რა, გარეგნობას მიწუნებ. გიждებია ჩემზე გასათხოვარი ქალები დღემდე, მაგრამ ამე ჩემნანულად არ უღალატებ. მე შეწუწკო შენა, ერთხელ ხო გადაურჩი და აი მეორედ თუ გამოგიჭირა, სულ თავზე დაგამხობს ყველაფერს და შეუბედურო. ეგ შენი და ეთოს ბრალია ყველაფერი, ხო? შენ რა კიდე მაგას მიხედე, როდის მოვა ეთო ეს ცვლილება აქ რა გადაი. მე ხმა გაიწყვიტე ერთი და გაიჭიმე წელში. აჰა. ხო, ეგრე. აბა როგორ ახარ? ბიჭო, რომ ჩამოყედი გერმანიიდან, მე თუ არ მოგენატრე, შაბო მაინც არ მოგენატრე, შაბო! რა ვიცი აბა. შენ როგორ ხარ მზია? რა ვიცი, კარგად ავარ, მადლობა. ისე კოხტათი გამაიყურება, ხო? რა სამბობ კაცო? ჩემს დღეში აბა რა იქნება წი, ა? ხო? შენ როგორ ხარ, თედო, ჰა? სად დაგვეკარგი ბიჭო, რას დაგვივიწყე? ძოლი მაიყვანა გერმანიაში იყო ხო და გაშორდა ისე მაგიჟია ჩემი ესა. შენთან ხო არაფერი თქმა არ შეიძლება რა. წავალ მე და ეგეთ დაისვით ყოლა და ალაპარაკეთ. სადამ წალია? ვერ ახედავ იმას ამაკვე ინფლუენსერი გავხდი, ო, სტარი ვარ, ბლოგებს ავწერ აქა, ო, შენ რა კიდე რა ვერ გაასწორე კამერა? მე კი გავასწორე ბიჭო, ძლივ სათანა და მაინც და მაინც ეხლა ჯდება ეს სოხერი დასატენი. ო, ისა კაცო, ჩემი ტელეფონი გადავიღოთ მაშინ რა. მე კოლა. რა იყო? რა დაგიმართა ბიჭო? რა მოგიმიდა? ტელეფონი. კოლია? ტელეფონი ბიჭო. კოლია? ნანულას ტელეფონი გამამყოლია. ვაიმე ნახავს ყველაფერსა. იგი ხო ვამბობდი მოღალატეა ესა მეთქი რა. მოღალატე არა ქალო ისა კიდე როცა რაც არის გააჩუმე რა შენა. ძალიან კარგადაც ვიცი ერთი. ვაიმე დედა, ხომ იშველი მოგენ ჰა? რა იყო? არ გიშველის. ჯერა თქვი რა ხდება და მე ვნახოთ. ბიჭო, აქ ისეთი ამბავია, არა, ნანულა ჩამოვარდება გეუბნები და დაგცეცხლავს და რასაც ვიტყვი, არა, ყველაფერზე დამეტანხმე. მე წავედი კაცო ერთი. სადა მაქვს ნანულა სიფსიხეების თავი? სად მიდიხარ შენ? დისტრიბუტორებს უნდა შევხვდე, მელოდებიან. რა დააშავე შე უბედურო შენ, ჰა? ეთე, მოდი გადმოჭექი ჩემთან, ე მარტო რომ დამშვიდე კაცი კაცო. აღვირო და მისხი, ან ცხელი გერძი დამაძალე რამე. ხო იცი როგორი მოჩუქცა ვარ რა. იჯექი მანდა და ჭამე თუქშია. დალიე კიდევ თუქ წყურია. აი მე რისთვისაც მოგიყვანე არა იმ საქმეს მიხედე. ო და მაგ საქმეზე კიდე გოგო დარეკინი მაგ და დაიცა დარეკამენ კაცო. დედა, მოდი რა გადმოჯექი, ერთად ვიბახშმოთ რა. იგე, მიხოც მოდის გონი, ხო? გაზენი, იგო. პანიანი გოგიას ძაღლი უყებს ხოლმე და ეკიდენე მაშინვე პატრონს აკინებს. ვა, რა არის გამოშთილება კაცო, აი ოჯახში რო კარგად ეცნობ ადამიან რა. შენი პატრონია, რო შანჭამად ითი ვერ მიცნუა მშობელ ძაღლმა და დამიმახსოვრა კაცო. ვა, შოთა როგორ ახარ კიდე ცვალი, იგარო. ბიჭო, მიდი დააყარე, მაგრამ რაღაცეები კაცო 1-5-ში გადავლიოთ კაცო. კაცო, რა გადავაყარო, იგე გაშლილია ყველაფერი და ღვინოც აქ კიდე. ო და ძალიან კარგი, დაასხი მიდი. მარო არ დაალევინო ამათ. თორემ რამე წამოცდება თედოსთანა და ჩემი მერყევი ხასიათი ხო იცით არა? ორივეს დამხოცა. აი დიდა, მაგრამ აი მაიმუნეთ ეგეთი რომ არ წამოგცდით. თქვენ შემაკებო თქვენა. ნუ გააგიჟე ეგარი კაცო. ეთე. არაფერი არ წამაგდება ეთერში ერთ დაუგებიცები. ერთი შეხედა, მაგრამ ამასა როგორ დაუშირებენ აი მოდენა კაცი. აი უძახი ახლა წვრილი. ეგე ზარია. კოპია ინჯემარა ერეგამს. ალო. ხო. ხო გელაპარაკა რა სიმოიჩმა. ესე იგი ჩათვალე რომ როგორ ჩემი შვილი თვინ მინდა რა იგრე ჩათვალე აბარაკე. მოკლავ მე ახლა ამას. აი მე თედოს ეხმარება კალო რა დაგემართა შენ კიდე. აი დედა რო ამას იმამნაცვა რომ გაგვიმარჯო. გაგვიმარჯო ეგ არ გავიღოთ. ვაიმე დედა მამკლამს. რა იყო? თედო ხომ იშვენი ჰა? ბიჭო, განა რა ქონდა იმ ტელეფონში ეგეთ შესაძლო დაუშენ. რავი ბიჭო, აი ბალზე რომ ჩალიჩობთ მე და ნანულა რა, შიშველი ქალების ვიდეოები მქონდა. ტიტელი იყო ქალები? ხო. ვის ქალებისა ბიჭო? შენ თუ არ მოყვა შენ. რა გინდა გოგო? საუბედურო შენ. მოდი აქ. რა გინდა ქალო? შენ დასანა ჩემზე რეები იჭორავე შენ აჰა? რეები ვიჭორავე, აბა. ბალღი რო არ აპყავს. ჩემი ბრალია იგაც და შენი არ არის, არა? მე არაფერი ვიჭორავია. მაქანსა კიდე ეგუდო და ჰა? ისედაც ვერ მიტანს და აი ახლა რა გინდა რომ შავაჯამო. ქალო, ჯაჯიბიდის ბრალი ეგ და გძელიან არ მაგასაო. ხო, გძელიან არ მაგას ჩაჯიბიდის გძელი. ინტელექტიც კია თავი გატერილი, მაგრამ ვის რას წეს ვერ გაიგებდანული. აი საკაცო მაგასა. მერე რა გინდა ქალო, რა გინდა? აი სა რა. აი სა რა არის? ვინ არის? აი გერმანელი ქალი ვინ? ვინ არის მეთქი ეს გერმანელი? ეგა ის არა ქვია, დედომა ჩემი ტელეფონი აიღო და დარეკა. ხო, გერმანიაში, ხო. ხო. ჩემი ცოლია, მე დაურეკე ამის ტელეფონი. ვინ არის ბიჭო შენი ცოლი? აი ესა! აი ეს არის შენი ცოლი! გახედე ბიჭო რა უჭირავს ხელში? ვაიმე, განაცა ვისი? შენ რა გინდა ქალო, რა გინდა ქალო, დამანებე თავი მეთქი კაცო, დამანებე მეთქი თავი, ვაიმე დედა, რა გინდა? მოდი აქ დამიჭირე. მითხარი ახლა რა ხდება? მითხარი თორე აი მაგ თავზე გადაგამტვრე. გერგი ქალო, დადიო უნდაცა, დადი, კარგი მაგვებამა, გარაიღო შედეგი და ჰორმონები ემეწეტა, ხო? ვაიმე, ჰორმონები არა? წამოდი, მე დაგიწვენა. ნანული ყავა არ გინდა ყავა? აი ყავა! ვიმე, თუმცა შენ არა შუაში ხარ. გაადგინე. გადი გამოგედა რა. გამიჭი მეთქი შენი კაცო, გამიშვი. დაანებე აი მაგ კიდე თავი რა. გიჟები არიან ძმაო, ეგენ წავედი მე რა. აი და შემთხვევით უკან არ მოტრიალდე, სანდამ აქ მაგათი ნერვოზი. რა მაგარი ქალები არიან, ა? ტიტლები არიან სულ ტიტლები. ო, შეგენაცვალე. არა, შენი ჭირი მე არა. მირიმური ჭამა რამე ყველაფერი გენაცვალე. მე დედა მოიდა. შენ ბიჭო რა გარებში დადექი, შემუ. რა ბიჭია? ო, დედვა. ო, როგორ გადილა კაცო წვეროლობაში დამშვენებია. ვიცანი ბიჭო? ო, ეხლა გიცა რო შემოგხედე. შენი სარა ხარ ატეკაში რომ აწვალებდი ხოლმე, გოგია რომ მოვყვანე. მალოვაში არა. გავიზარდე, მაგრამ შენ რომ ხარ შოთაძიაო. ეხლა კარგია გაზრდილი ბალღი, მაგრამ ახლა შიგნი გულში და სულში რა ხდება, აბა იცი ისმე, თმარიც ის ეგრეა. იზე, რომელს აგავთ, ა? გოგია კაი სიმპათიური კაცი იყო. შენც ლამაზად გამაიყურები ეთერ. თოშა. არ გეწყინე შვილო, შენც კარგად გამაიყურები კაცო. რაც ლაპარაკობ შვენი ვრად კაცო. ეხლა დრო არის რომ საქმეზე გადავიდეთ ეთერ რა. რა ხდება ეხლა შოთა მითხარი, თედოს ტრაილერზე რა ისმის? ტრაილერის ამბავი კარგად არის, გენცვალე, ველაპარაკე. კოპიან ჯემალას. მერე? რა მერე კაცო, შვენიერი გაწყებელი ტრაილერი მაგო, ფაზეც მოურიგდები შენ ბიჭო. ყველაფერი კარგა იქნებაო კაცო. მერე რაო, როდის ჩამოდითო? ხვალე ჩამოდითო ჩემო სიცოცხლე. ჰაი დედამო. რა ჩემო სიცოცხლეო, დედი რა ხდება აქა? არა, დედო, შენ ვერ გაიგე, კაცო. ჯემალამ უთხრა შოთასა რომ ხვალე ჩამოდიო ჩემო სიცოცხლეო და თედოც ჩამაიყვანეო. ეგრე არ არის შოთა? ო, ეგრე იყო კაცო. ო. არა მჭირდება მე თქვენი ტრაილერი. მე უკვე ვიშოვე სამსახური. რა სამსახური დედა გენაცვალოს შენა? გეყვიკე მაგასაც. ოღონდ სანამ ეხლა აკარაკად გადავიქეცი, გამაგებინეთ აი ეგ რა ხდება იცოდე. არა ეხლა შოთა საჭირო რავი ეხლა. საჭიროა. დაიცეთ რა. დედო, ვილო. დედა შენი მიყვარს. არაფერი კაცო დათო რა მოგივიდა. რა ხდება ვისაიძინა თქვენგან ამას ის ეძახი მოდი მიხო და მარო მოგელ ეხა შენ იმდენს ნუ იზამ რომ ჩემი პასპორტი მოვძებნო რა პასპორტი გოგო და ჩემი პასპორტი მთავარი ობიექტი შენა ხარ აქა შენა თუ გინდა ამასაც აღარ შევჭამ მაგიდე და წვეტინე და პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ ო ეგრე არის შუქი ჩავაქრო თედო შეგენაცვალე შამო მოდი როგორი სტუმარი ყავ ეგე მოდი გადმოდაჭე ჩვენთან შვილო შვილო არა ისაკიდე რა მადლობა მიდი კაცო შენ.